გამოვალა კიდე აქ გავალ. გამოვალა კი რა. აი გასავალი. აი და. რამდენია? 50000-ია. Anastasia.
Tengo, привет, tengo. როგორ ხარ? ჭირიმია, როგორ ახარ? Ничего, tengo, მომიშენ გენაცვალე. ხო ჭირიმია. კონტაქტი არ მაქვს. მაგრამ მომის 2-3 დღე მე ვიპოვე და შევახოდებ შენთან. Всё გენაცვალე, как ты скажешь? გაიგო? კი, გავიგე, გენაცვალე, შემოგევლო. ჩამოვა, პირდაპირ მოვა შენთან. დანარჩენ მე არ ვიცი, მე საქმედული არ ვარ, მაგრამ შენ მიხედე, გაიგე? Всё, понял уже, всё понял. აქ მუშაობს ჩემ ახლობლებთან, გაიგე? სერიოზული ხალხია, აქაურები არიან, გაიგე? კი, ჭირიმე. მივხედავთ ისე, რომ უკვე კმაყოფილი იქნება ყველაფრით. იქ რო ჩამოვა, მე მივცემ შენ ტელეფონს და მოვა შენთან. Всё, там მე ვიცნობ მაგას კარგად, მიცნობ თვითონაც знаем друг друга. Всё, დანარჩენ. სანამ არ გეტყვი, არავინ არ შეეხო, შემიხედე მაგას. არა, მაგი მორჩა, ყველაფერი მორჩა. მე просто სხვა რაღაცები არის და просто ისა, მაგი მინდოდა რომ შენ გწოდნოდა. ნუ ეხლა მაგის დრო არ არის, მე კი, ხო, აბარა. იჭირები. კაი, გენაცვალე, იცოცხლე, შემოგევლე, იცოცხლე. Tengo როგორ ახარ? კარგად. ნუ გზარი ვარ. თუ გზარი? ესპანეთიდან. ესპანეთიდან? ესპანეთიდან. ბედმად მაგრო გთხოვა. ესპანეთიდან პრობლემა რო იყო, მან პრობლემა tengo. ხო. იშა, ისა. რა შეbi რა? ნორმალია. დაუწევი. ნიჩეო რა შეbi? არ ნენელა. ხო ხარ კარგად? მადლობა მინდა გითხრა რომ შეძუხდი და არაფერი მივხედავ ყველაფერს. გარგებით იცი. რა შეbi როგორ ხარ? მე ნორმალია. აპირებ ჩამოსვლას? მინდა ხო თვის დასაწყისში აი ამ არჩევნებს უყურებ ერთი როგორ ჩამოვიდა. всё. რაღაც დარჩაო იქო ისა ბენაძვა. შენ რა ქვია და ამ ნომერზე ეკნები შენ? არა, ეგ ის არის სალაპარაკოდან გირეკავდა, მე დაგიმესიჯებ ახლა შენ ნომერი. შენ ნომერი გამოუშვი და მე ხვალანზე გადავალე კიდე დაგელაპარაკები. ო, შენ ხო არა გაქვს ამე ან სკაიპი ან რამე არა? არა, მე დაგელაპარაკები იქიდან, ერევნიდან. ხო. აი, დავай, ბრატ. მოგესალმებით. ჩემს გვერდისგან ჩემი კოლეგები ქალაქ თბილისის მთავარი სამმართველოდან და კონსტიტუციის საფრთხების დეპარტამენტიდან, რომლებმაც ჩაატარეს საქართველოს პოლიციისთვის უპროცენტო ოპერაცია. გახსნილია დიდი რაოდენობით ნარკოტიკების საერთაშორისო ტრანზიტის საქმე. გუშინ იმერეთის ერთ-ერთ სოფელში პოლიციამ ამოიღო 1,700,000 ევრო ნაღდი ფული. დავაკავეთ 5 კაციანი ჯგუფი, რომელიც დაკავებული იყო კოკაინის დიდი პარტიების კონტრაბანდით პერუდან, პანამიდან და კოლუმბიიდან საქართველოს გავლით თურქეთში. კოკაინი დამოვლილი იყო ჯარში, რომელიც პერუს პორტებიდან შემოდიოდა საქართველოს პორტებში. თქვენ ვიცით, რომ ბოლო პარტია იყო 90 კილოგრამი ჰეროინი. ასევე ვიცით, რომ ამ ბიზნესს მფარველობდა და ორგანიზებას უწევდა ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი შაქრო კალაშოვი.